ოკუპანტების მიერ უკანონოდ დაკავებული საზა განხელაძე ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის დე ფაქტო სასამართლოს გადაწყვეტილებას არ გაასაჩივრებს. ამის შესახებ ინფორმაციას განხელაძის ოჯახის წევრები არ ცელებენ. საზა განხელაძის მეუღლის ირმა ბუთხუზის თქმით გუშინის ელაპარაკა ადვოკატს და ინფორმაცია მისგან მიიღო. Როგორც სამართლებრივ პროცედურებზე, ასევე მისი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. Შეგახსენებთ, რომ ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის სასამართლომ 5 თებერვალს საზა განხელაძეს, რომელიც ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთის ბრალდების გამო უკანონო პატიმრობაში იმყოფება 12 წლითა და 6 თვით პატიმრობა მიუსაჯა. Საოკუპაციო რეჟიმის ეგრეთ წოდებული სასამართლომას ეგრეთ წოდებული სამართალდამცველი სიცოცხლის ხელყოფის მცდელობას ედავებოდა. Საქართველოს მოქალაქე გასული წლის 11 ივლისს ქართული მხარის მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან სხვილოს ციხესთან მდებარე ველიდან გაიტაცეს. Procesi, bolo procesi iqo 5 თებერვალს და 5 თებერვალს მიუსაჯეს 12 წელი და 6 თვე. Მას მე არ მქონია ადვოკატთან ურთიერთობა, გუშინ დარეკა საღამოს. Გარკვეული მიზეზები იყო, რომ ურთიერთობა არ მქონია ადვოკატთან და გუშინ მითხრა, რომ ზაზა გასაჩივრებას არ აპირებს. Რის საფუძველზე და რატომ, ეს ჩვენთვის უცნობია. Da, bine, profesorul tău te-a mișcat să fie. A zăzăs că am tălăt bătă mai mult pe lebelia, care gata că sunt stau să am etapă istoris. Da, erta de tiri sit cum ați auzit lia, nu tău scurt nu obs normal bat, am trăit istoris. Ai luat de bal bat, ce mi-a rău de tras mai mult cum de puternic.